and the best beginning that we can do. Već u jednoj tijeski tvoja, ne bi smjeri informacija onda je pozbolno. Შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა და შესაბამისად პრევენცია. Სწორედ ამ მიზნით საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის ბაზაზე დაინერგა ელექტრონული მონიტორინგის სისტემა. სისტემა კარგად აპრობირებული არის საერთაშორისო პრაქტიკაში. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები და მათ შორის რა თქმა უნდა ელექტრონული მონიტორინგის სისტემა იქნება ერთ-ერთი უმთავრესი ინსტრუმენტი, რათა ეფექტურად მართოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოჯახური ძალადობის შემთხვევები და შესაბამისად მოახდინოს ამ შემთხვევების დროული პრევენცია. საერთაშორისო ექსპერტები შეგვასწავლიან ელექტრონული სამანჯურის მუშაობის პრინციპს და მის ტექნიკურ მახასიათებლებს. ფიქრობ, A12-ში ახლა დანერგილი ელექტრონული მონიტორინგის ეს ცენტრი მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ოჯახში ძალადობის აღმოსაფრთხოვნად.